შეიძლება აიქმნას ნატოში გაწევრიანების ვადებმა საგარეო პოლიტიკის კურსის ცვლილებას. თავდაპირველად მოგახსენებთ ჩემი ნაშრომის სტრუქტურას, ვისაუბრებთ ნატოში ვარშავაში გამართულ ნატოს სამიტის შედეგებზე, ასევე იმისაც რომ რუსეთმოსავლად შევისწავლოთ ჩვენი საკვლევი კითხვა, საჭიროდ ჩავთვალე რომ გამიხილოთ ზოგადად რა მნიშვნელობის მატარებელია საგარეო პოლიტიკური კონცეფციის სწორი შემუშავება ქვეყნისათვის და ასევე გამიხილოთ იმ ფაქტორებს, თუ რა ფაქტორები ახდენს გავლენას საგარეო პოლიტიკური მიმართულების ცვლილებაზე. ასევე ვისაუბრებთ რაზე მეტყველებს საგარეო კურსთან დაკავშირებით ჩატარებული კვლევის შედეგები და შეიძლება ვუთხრას ამ შედეგებმა და საბოლოოდ ჩემი პირადი მოსაზრებით ვეცდებით ამ ცვლილებს შორის კორელაციის უარყოფითი არგუმენტების შემოგთავაზებთ კონკრეტულად ცვლილები, ანუ ნატოში გაწევრიანების ვადებსა და საგარეო პოლიტიკური მიმართულების ცვლილებებთან დაკავშირებით. როგორც უკვე ყველა მოვეთ ვიცით, 2013 წლის ვარცხლების ვარშავაში გაიმართა ნატოს სამიტი, სადაც 129 პუნქტიან კომუნიკაციაში მიღებული გადაწყვეტილებებზე ისაუბრეს წარმომადგენლება. კომუნიკაციაში ნათქვამი იყო, რომ ნატოსთვის მთავარ გამოწვევას და საფრთხეს წარმოადგენს რუსეთიდან მომდინარე საფრთხე. გარდა ამისა, ამ სამიტს ქართველი წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, თუმცა ჯერ კიდევ სამიტის დაწყებამდე იყო ცნობილი, რომ საქართველო ამ სამიტზე მაპს ანუ ალიანსში გაწევრიანების ამოქმედებებს არ მიიღებდა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ნატოს მთავარი გამოწვევა ეს არის რუსეთიდან მომდინარე საფრთხე. სამიტის წარმომადგენლები უარყოფითად აფასებენ ზოგადად რუსეთის ინტერვენციას საქართველოსა და უკრაინაში. ასევე მის ქმედებებს ზოგადად სირიის კრიზისის ფარგლებში და რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლის პრინციპების უხეშ გარღვევებს აფასებენ უარყოფითად. გარდა ამისა, თუ კი განვიხილოთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე ტენდენციებს და განვიხილოთ კვლევებს, რაც ჩატარდა, ასევე ადგილობრივ არჩევნებს, რომელიც 2019 წელს ადგილობრივ არჩევნებში პრორუსულმა ძალებმა საერთაშორისო 20% მოიპოვა, ხოლო ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებულ კვლევებში გსურთ თუ არა რეზულტატ კავშირში გაწევრიანება, ზარდი ტენდენცია გვაქვს, ეს არის 2013 წლიდან 2016 წლამდე 11-დან 20%-მდე გაზრდილი მხარდაჭერთა რაოდენობა. ასევე, როდესაც ვარშავის სამიტზე ნატომ წარმომადგენლობა წარმოთქვა ასეთი წინადადება, რომ ისინი გააძლიერებენ შავ ზღვის რეგიონში უსაფრთხოებას, ამაზე რა თქმა უნდა საპასუხო რეაქცია იქონია რუსეთმა და ისიც ამბობს, რომ შეაფასა ნატოს შესაძლო ქმედებები ნეგატიურ კონტექსტში და ასევე განაცხადა, რომ ნატოს შემდეგი აქტივობა შეიძლება ნეგატიური აღმოჩნდეს, ვინაიდან თავადაც გააძლიერებს თავის სამხედრო დაჯგუფებებს და შენაერთებს იგივე შავ ზღვის რეგიონში, ეგრეთ წოდებული ბალანსის შესამჩნევად. ზოგადად, რადგან უფრო საგულისხმოდ გვინდა იმის შესწავლით, რა გავლენა შეიძლება იქონიოს საგარეო პოლიტიკური კურსის მიმართულებაზე ამ ნატოში გაწევრიანების ასოთქად გაძრეულ ვადებს, საჭიროა ზოგადად ვილაპარაკოთ თუ რა მნიშვნელობის მატარებელია ქვეყნის სწორი და პრაგმატული საერთაშორისო საგარეო პოლიტიკური მიმართულების შემუშავება. კერძოდ, საქართველო ისეთ გეოპოლიტიკურ არეალში მდებარეობს, რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ისეთი საგარეო პოლიტიკის შემუშავება, რომელიც იქნება პრაგმატიზმზე დაფუძნებული და როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი ქვეყნების ინტერესების გადაკვეთის სფეროში მდებარეობთ, აუცილებელია ანუ ეს ერთდროულად საფრთხის შემცველიც არის და საკმაოდ საგებიანი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური კურსის განსაზღვრა საერთაშორისო სამართლის კონცეფციის შესაბამისად, ვინაიდან მსგავსი სტრატეგია პრაგმატიზმსა და მოქნილობას იქნება მოკლებული ასეთის არ შემთხვევაში. და ასევე აუცილებლად იმისათვის, რომ დავადგინოთ თუ რამ შეიძლება იქონიოს ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ მიმართულებაზე,
მნიშვნელოვანია რომ იმის აღნიშნოს რომ რა თქმა უნდა კურსი შეიძლება იცვლებოდეს დროთა განმავლობაში ისე პრიორიტეტებიდან გამომდინარე და ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ მთავარია ცვლილება იყოს პროგრესისკენ მიმართული და პროგრესით ასე ვთქვათ გამოწვეული. ასევე აღსანიშნავია დიდი ქვეყნების პოლიტიკური, ეკონომიკური და ზოგჯერ სამხედროზე გავლენის პატარა ქვეყნებზე, რაც ხშირად ხდება დღევანდელ საერთაშორისო სისტემაში და სწორედ ამის ნათელმაგრად წარმოადგენს რუსეთის საქართველოს ურთიერთობების და დიდი ქვეყნების ასე ვთქვათ მიმოწვევანი ასე პატარა ქვეყნებზე. რაზე მეტყველებს საგარეოებთან დაკავშირებით ჩატარებული კვლევის შედეგები, იმისაც თუ დავადგინოთ არის თუ არა ნატოში გაწევრიანების ვადები რუსეთისკენ შეუბრუნების განპირობებელი ფაქტორი, საჭირო ამ ცვლილების შორის მიზეზშედეგობრივი კავშირის დადგენა, კერძოდ გაწევრიანების ვადები განვიხილოთ როგორც დამოუკიდებელ ცვლილად, ხოლო საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილება მასზე დამოკიდებულად და ჩნდება კითხვა, რა ფაქტორი განაპირობებს ამ ორ ცვლილად შორის კორელაციას და საერთოდ შესაძლოა თუ არა მათ ორ ცვლილად შორის არსებობდეს რაიმე მიზეზშედეგობრივი კავშირი. ჩემი საკონფერენციო ნაშრომი ემსახურება სწორედ იმ მოსაზრების გამტკიცებას, რომ საერთოდ აბსურდია ამ ცვლილებს შორის მიზეზშედეგობრივი კავშირის არსებობა და შემდგომი არგუმენტებით შემოგთავაზებთ ჩემი მოსაზრების გამტკიცებას. პირველი ის, რომ ალიანსში გაწევრიანება საქართველოს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. საქართველოს ეროვნული ინტერესები და საგარეო პოლიტიკის, საგარეო სტრატეგია თავად მოიაზრებს ამას, ვინაიდან ერთის მხრივ ნატო თვითონ საქართველოსთვის მოიაზრება როგორც ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც სრულიად უზრუნველყოფს მისი წევრების უსაფრთხოებას და თავდაცვითი გაზრდას. შესაბამისად, ასე შეუძლებთ ჩვენი უსაფრთხოების გამტკიცებას. გარდა ამისა, მეტსაკუთრებულოს ურთიერთობა არ არის ცალმხრივი და მათი ურთიერთთანამშრომლობის ისტორია საკმაოდ წარმატებებს ითვლის. უპირველესად მინდა მოგახსენოთ, ეს იყო 1992 წელს, როდესაც საქართველო გახდა ევროატლანტიკური თანამშრომლობის საბჭოს წევრი. შემდგომ იყო ძალიან დიდი წარმატებებით, მათ შორის რომ საქართველო ჩართული არის პროგრამა პარტნიორობა მშვიდობის ერთ-ერთი წევრია და ამ პროგრამის ფარგლებში სამშვიდობო მისიების განხორციელებაში ეხმარება ასე ვთქვათ ნატოს დაჯგუფებებს, რისთვისაც ისევ და ისევ ალიანსისკენ მიიღებს გზას და ასევე ზოგადად საერთაშორისო უსაფრთხოების ხელშეწყობის მიზნით არის ეს ქმედებები. ასევე აღსანიშნავია 2003 წელს საქართველოს ინდივიდუალური პარტნიორობის გეგმა, რომელიც დაფორმდა ნატოსთან. 2013 წლიდან დაიწყო ინტენსიური დიალოგი გაწევრიანებასთან დაკავშირებით და ასევე არ შეიძლება არ აღვნიშნოთ 2020 წლის ბუქარესტის სამიტი, როდესაც სამიტზე ნატოს წარმომადგენლები და ზოგადად საზოგადოება შეთანხმდნენ, რომ საქართველო და მათ შორის უკრაინაც აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. ასევე მინდა ხაზი გაუწვო იმას, რომ მიზეზშედეგობრივი კავშირის არსებობა საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიმართულება მიმართულებასა და რუსეთის მომავალ საფრთხეს შორის შეიძლება არსებობდეს და არა იმ ორ ცვლილად შორის, რაც დავასახელეთ, ანუ კერძოდ ნატოში გაწევრიანების ვადები არ შეიძლება მოქმედებდეს ჩვენს საგარეო კურსის ცვლილებასთან და შემოგთავაზებთ რატომაც. პირველ რიგში ეს ასეთი ჰიპოთეზა შეიძლება ჩამოგვიყალიბდეს მას შემდეგ, როდესაც გადავხედოთ სტატისტიკურ მონაცემებს იგივე არჩევნებზე და იგივე ეროვნული დემოკრატიული სამყაროს მიერ ჩატარებული გამოკითხვების შედეგად, ვინაიდან მძარადი ტენდენცია ეროვნულ კავშირში გაწევრიანების მსურველთა. პირველი რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, ეს ზუსტად რუსეთი და მომდინარე საფრთხის გამოხედავთ ასეთ ტენდენციებს და პირველი შეიძლება ეს იყოს განპირობებული არის ზუსტად საბჭოური ნოსტალგია და ასევე პოსტსაბჭოთა მოქალაქეების ეგრეთ წოდებული იმედგაცრუება გამოწვეული იმით, რომ ზოგადად საბჭოთა კავშირის დაშლა და ეგრეთ წოდებული კონფლიქტის ზონიდან გამოსვლა მოხდა ბევრად უფრო სწრაფად და მარტივად, ვიდრე ახალი, განვითარებული და მაღალი სტანდარტების მქონე ქვეყნის სამშენებლობა. შესაბამისად, მათი გადაწყვეტილება შეგვიძლია, რა თქმა უნდა, გავაკრიტიკოთ, ვინაიდან პოლონური ლოგიკას არის მოკლებული, რადგან ვერ ვხედავთ ამ პრობლემის მოგვარების გრძელვადიან პერსპექტივებს, მხოლოდ მოკლევადიან პერსპექტივებში განიხილება და ასევე
ვხვდებით ამ საკითხის არაპროფესიონალურ და ამ საკითხისადმი არაპროფესიონალურ და უბრალოდ დამოკიდებულებას. რაც შეეხება თავად პრორუსულ პარტიებს, მოვიშველი აქვს შემდეგ მოსაზრებას, რომ დღეს ქართულ სინამდვილეში აშკარა პრორუსული პარტიები არ არსებობს. და მათი აქტივობა, რომელიც განპირობებულია რუსეთისკენ მიმავალი გზით, ასე ვთქვათ, არ არის მცლადის, რასაც საზოგადოებას აჩვენებენ. ვინაიდან ეს შეიძლება კი არა განპირობებულია ამით, რომ თავად ამ პრორუსულ პარტიებს სურთ კერძოდ ფინანსური დივიდენდების მიღება თავად რუსეთისკენ და მათი ასეთი დამოკიდებულება არ არის განპირობებული მაინც რუსეთთან დათმობის სურვილით. შესაბამისად, მათი მიზანია არ ამდენად გულშემატკივრების გულისმოგება, რამდენადაც თავად ამ ფინანსური დივიდენდების მოპოვება და ასე ვთქვათ, ეს არის ერთგვარი თამაში და არა მაინც დიდი სურვილი რუსეთისკენ მიმავალ გზაზე. ასევე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ პოლარიზების საფრთხე, რაც პოლარიზების საფრთხე, ვინაიდან თავად საერთაშორისო სისტემა არ შეაფასებს დადებითად საქართველოს რუსეთისკენ მიმართულ საგარეო პოლიტიკურ კურსს, ვინაიდან ეს კვლავ გაზრდის საერთაშორისო სისტემის კვლავ პოლარიზების საფრთხეს. დასკვნისათვის მას შემდეგ, რაც ჩვენი სარაპლეობით ძირითადი საკითხები მიმოვიხილეთ და განსაზღვრეთ რა მნიშვნელობის აქვს ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, ასევე გავიცოდეთ ის ფაქტორები, რაც გავინასახეთ ქვეყნის საგარეო პოლიტიკაზე და ის გამოკითხვების შედეგებით, ასევე ჩამოგვიყალიბდა შემდეგ შეხედულება, რომ რეალურად შესაძლოა ნატოში გაწევრიანების ვადების გაგრძელებამ გავლენა იქონიოს ქვეყნის სტიმული მისცეს ქვეყნის რუსეთისკენ მოbrunებას, თუმცა მეტნაკლებად ჩემს თანაშრომში უძლეველობა ყავი შემდეგი მოსაზრება, შემდეგი ფაქტორებით, რომ პირველი ეს იყო ქვეყნის განვითარების საგარეო პოლიტიკური კურსის მიმართულება, ასე ვთქვათ, და ასევე ეროვნული ინტერესები, რაც მიმართულია ალიანსში გაწევრიანებისკენ და ასევე მათი დამოკიდებულება, ვინც მხარს უჭერს ეროვნულ კავშირის გაწევრიანებას, განვიხილეთ როგორც არალოგიკური და შეუსაბამო ნოსტალგიური დამოკიდებულება საკითხის მიმართ. და ყოველთვის დასასრულს უნიკალური იქნება საქართველოს ნაბიჯები ალიანსში სწრაფების გზაზე შევაფასოთ როგორც სტრატეგიული და მიზანმიმართული ნაბიჯები მისკენ მიმავალ გზაზე.